თავი მე-17. უთხრა ელია თიშბელმა გალაადის მაცხოვრებმა აქავს. ვფიცა უფალს ისრაელის ღმერთს, რომლის წინაშე ვდგავარ, რომ არ იქნება ამ წლებში ცვარი და წვიმა თუ არა ჩემს სიტყვაზე. და გამოეცხადა უფლის სიტყვა. წადი აქედან და აღმოსავლეთის კენიარე. ჩაიმალე ქერითის ხევში იორდანეს გასწვრივ. ამ ხევიდან სვი წყალი. ყორნებს ვუბრძანებ, რომ კვებონ მანდ. წავიდა ისიც და უფლის სიტყვისამებრ მოიქცა. წავიდა და ჩაჯდა ქერითის ხევში, იორდანეს გასწვრივ. მოქონდათ მისთვის ყორნებს დილაობით პური და ხორცი, საღამოობითაც პური და ხორცი. წყალს კი ხევიდან სვამდა. გამოხდა ხანი და დაშრა ხევი, რადგან წვიმა არ მოდიოდა ქვეყნად. მაშინ გამოიცხადა უფლის სიტყვა. ადე კიდე წადი ციდონის ცარფათში და იქი ცხოვრე. ნაბრძანები მაქვს იქ ერთი ქრივი ქალისთვის, რომ საჭმელი გაჭამოს. ისიც ადგა და წავიდა ცარფათში. ქალაქის კარიბჭეს რომ მიადგა, ხედავს ქრივი ქალი აგროვებს შეშას. დაუძახა და უთხრა: ცოტა წყალი მომიტანე ჭურჭლით, რომ შევსვა. წავიდა ქალი მოსატანად. მან კი კვლავ დაუძახა და უთხრა: პურის ნაჭერიც წამომიღე შენი ხელით. მიგო ქალმა: უფალს შენს ღმერთს გეფიცები, ერთი ხმიადიც თუ გამაჩნდეს, ერთი მუჭა ფქვილი მაქვს ქოთანში და ცოტაოდენი ზეთი დოგში. აგერ შეშას შევაგროვებ, წავალ და გამოვაცხობ ჩემთვის და ჩემი შვილისთვის. შევჭამთ ამას და მერე დავიხოცებით. უთხრა ელიამ: ნუ გეშინია, წადი და როგორც თქვი, ისე მოიქეცი. ოღონდ ჯერმე გამომიცხვე პატარა ხმიადი და მომიტანე. შენთვის და შენი შვილისთვის მერე გამოაცხობ, რადგან ასე ამბობს უფალი ისრაელის ღმერთი. ქოთანში ფქვილი არ გამოილევა და დოგში ზეთი არ დაიკლებს, ვიდრე უფალი წვიმას არ მოეყვანს ამ ქვეყნად. წავიდა ქალი და ისე გააკეთა, როგორც ელიამ უთხრა. ჭამდა თვითონ მისი სახლიც და ელიაც რამდენიმე ხანს. ქოთანში ფქვილი არ ილეოდა და დოგში ზეთი არ იკლებდა. უფლის სიტყვისამებ, როგორც ნათქვამი ქონდა ელიას პირით. ამ ამბების შემდეგ ავად გახდა ამ ქალის დიასახლისის ვაჟი. ძალზე მძიმე იყო მისი სენი, ისე რომ სიცოცხლის ნიშანწყალი აღარ ეტყობოდა. უთხრა ქალმა ელიას: რა გინდა ჩემგან, ღვთისკაცო? ჩემი ცოდვების მოსაკითხად მოხვედი ჩემთან და ბავშვს მიკლავ? უთხრა ელიამ: მომეცი შენი შვილი. უბიდან გამოართვა დედას ბავშვი და ზემოთვალში აიყვანა, სადაც თვითონ ცხოვრობდა და თავის საწოლზე დააწვინა. შეღაღადა უფალს და უთხრა: უფალო ღმერთო ჩემო, ნუ თუ ამ ქრივ ქალსაც, რომელთანაც მდგმურად ვარ, უზამ ბოროტს და შვილს მოუკლავ. სამგზის გადაემხო ბავშვ და შეღაღადა უფალს: უფალო ღმერთო ჩემო, ჩააბრუნი ამ ბავშვის სული მის ხეულში. ისმინა უფალმა ელიას ღაღადი და დააბრუნა ბავშვის სული ხეულში და გადარჩა იგი. აიყვანა ელიამ ბავშვი და ჩაიყვანა ზემო ოთახიდან სახლში და მისცა დედას. თქვა ელიამ: დახედე, ცოცხალია შენი შვილი. უთხრა ქალმა ელიას: ახლა კი მივხვდი, რომ ღვთისკაცი ხარ და რომ ჭეშმარიტებაა შენს ბაგებში უფლის სიტყვა.